როგორც რიგითით თბილისელი, მივესალმები იმას, რომ ჩვენ ქალაქი წარდგენილია და ფინალში ორი ქალაქია დარჩენილი, ბრნო და ასე ჩეხური ქალაქი და თბილისი, და წლის ბოლოს გაირკვევა 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადა, სადაც ჩატარდება. ჩვენ კარგი სასტარტო პოზიციები გვაქვს, იმდენად რამდენიც თბილისის სპორტული ინფრასტრუქტურა ბოლო წლებში მოყვანილია წესრიგში, თუმცა ისევ ბევრი რამეა გასაკეთებელი, განსაკუთრებით კამპუსებია საჭირო, თუმცა გამარჯვების შემთხვევაშიც არსებობს ძალიან რეალისტური გეგმა იმისა, რომ 2015 წლისთვის თბილისი, ასე ვთქვათ, დახვდეს ამ ძალიან დიდ სპორტულ დღესასწაულს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც ჩვენ კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვა შევძლებთ, რაც ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარება შეუწყობს ხელს. სერბეთში, ბელგრადში ოქტომბრის წელს, ოქტომბრის ბოლოს იქნება არჩევნები ჩვენსა და ბრნოს შორის, და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ეს გაკეთებული აქტივიზაცია ჩვენი და პოპულარიზაცია ძალიან დიდ შანსს გვაძლევს და პლუს გვაძლევს იმაში, რომ ჩვენ ვაჯობოთ ბრნო. ნებისმიერ ადამიანს ჩვენ მოუწოდებთ, ნებისმიერ თბილისელს მოვიდეს, მოაწეროს ჩვენ ყოველ კვირას თითო ესეთი ღონისძიება უკვე ქონდა ჩვენ. მე მივესალმები ამ ღონისძიებას და მოხარული ვიქნები, თუ ეს 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალი საქართველოსში ჩატარდება. ეს იქნება ჩვენი სპორტისტვის უდიდესი წინსვლა და რა თქმა უნდა, ყველასთვის სასიხარულოა, იგივე ამ ახალგაზრდებისთვის, ვისაც უდიდესი შანსი აქვს, რომ აი ამ შეჯიბრზე ოქროს მედალები მოუტანონ საქართველოს